მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა საზოგადოებრივი ხმა. მე მისი წამყვანი თათია მაჩაიძე ვარ. დღეს ჩემი სტუმარი არის სამართლის დოქტორი ბატონი ალექსანდრე ჩხიტაური. დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ განათლების თემაზე, რაც ძალიან საჭირო არის ჩვენი ქვეყნისთვის. ძალიან ბევრი გადაცემები განხორციელდა ამ თემის მიმართ, მაგრამ დღესაც ვილაპარაკებთ იმ პრობლემებზე, რა პრობლემები სკოლებში და უნივერსიტეტებში არის. ბატონო ალექსანდრე, ესეთი კითხვა მაქვს თქვენთან, რომ რამდენად არის მოგვარებული სკოლებში მდგომარეობა, თუნდაც წიგნების მხრივ, თუნდაც მასწავლებლების მხრივ და რამდენად მომზადებულები მოდიან უკვე უნივერსიტეტში ბავშვები. მოგესალმებით, შემოთათია, უკვე მე რამდენად ხვდებით ერთმანეთს სხვა ტელევიზიებში აღნიშნული ტიპის გადაცემაში. მივესალმებით ჩვენ საზოგადოებას. ნამდვილად აღნიშნეთ თქვენ და ის სწორია ის პრობლემა, აი ამ კუთხით რომ აყენებთ, რომ განათლების სისტემასთან დაკავშირებით, ანუ რამდენად ხდება სისტემის რეფორმირება, ამ წლების მანძილზე მრავალჯერ შეიცვალა სისტემის ხელმძღვანელი პირები და დღეს რა მდგომარეობა აი ამ კუთხით დაინტერესდა და მადლობას გიხდით აი ამ დაინტერესებისთვის. ეს მარტო თქვენ კი არა, ყოველ დღე უნდა ინტერესდებოდეს ალბათ ყველა ტელევიზია განათლების პრობლემებით, არსებული პრობლემებით და აი ამ თემას უნდა მიეძღვნოს, ალბათ დაუსრულებლად უნდა მიეძღვნოს გადაცემები. ერთ გადაცემას შეუძლებელია ყველა იმ პრობლემაზე საუბარი, რომელიც განათლების სისტემაში 2003-დან 12 წლის ჩათვლით, რაც შეიქმნა ეს პრობლემები და რაც დღემდე არსებობს, აი ამ პრობლემების მოგვარებასთან დაკავშირებულ, რომ ჩავშალოთ და ცალ-ცალკე მიუძღვნოთ. მაგრამ ზოგადად ახლა მრავალჯერ ვისაუბრია ამა თუ იმ გადაცემაში განათლების თემაში არსებულ პრობლემებზე და დავიწყოთ, თავიდან პირველად იმას ვიტყვი, რომ აი მართლა დიდი პატივისცემა განათლების მოქმედ მის გუნდს, იმიტომ რომ მე ვიცნობ პირადად ამ ადამიანებს, ვისწავლია ერთად უნივერსიტეტში, ერთი თაობის ადამიანები ვართ და მე დარწმუნებული ვარ, რომ მას უნდა მართლა გულწრფელად უნდა რომ განათლების და მის გუნდსაც უნდა რომ განათლების რეფორმა განხორციელდეს. მაგრამ აქ ხედავ ერთ პრობლემას, მართალი ბრძანდებით, რომ განათლების რეფორმა უნდა დაიწყოს სკოლებიდან. ხო? სკოლებიდან უნდა დაიწყოს, უნდა შეიქმნას შესაბამისი სასწავლო პროგრამები, ის რაც იმ დროინდელმა სააკაშვილის დროინდელმა და ლომაიას დროინდელმა ხელისუფლებამ გააუქმა და ამოძირკვა განათლების სისტემიდან. მე ვამახვილებ ყურადღებას ისტორიის სახელმძღვანელოებზე, ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელოებზე, გეოგრაფიის სახელმძღვანელოებზე და სხვადასხვა პროგრამებზე. ისტორიას და ქართულის წიგნებს რატო უფრო შეეხო ყველაზე მეტად? იმიტომ შეეხო, რომ მე როგორც არ იყო ეს დასამალი, რაც ახალი ქართველის გამოყვანა უნდა ალბათ ასე ქართველიც არა რაღაცა უერეუნებო სამშობლო ადამიანის აზროვნების ადამიანების გამოყვანა უნდათ იმ პერიოდის ეგრეთ წოდებულ რეფორმატორებს მე ლომაიას და სააკაშვილს გულისხმობ და გამომდინარე აქედან ყველაფერი გააკეთეს სასწავლო პროგრამებიდან დაწყებული, სახელმძღვანელოებით დამთავრებული და გახსოვთ თქვენ ის ყბადაღებული ეგრეთ წოდებული ჩარეცხვა, რომელიც განხორციელდა ეგრეთ წოდებული რეფორმების პერიოდში, სკოლებიდან, უმაღლეს სასწავლებლებიდან და შემდეგ გამოყარეს 8 წლმოსილი პროფესორა და პედაგოგები და მათი ადგილით ჩაანაცვლეს რომ ვთქვათ, ნაკლებად ასეთი განათლებული კადრებით, ნაკლებად პროფესიონალი კადრებით და დღემდე აი სამწუხარო ის არის, რომ ამდენი წლების მანძილზე მრავალი ხელმძღვანელი შეიცვალა განათლების სისტემაში და დღემდე ეს პრობლემები პრობლემად რჩება. მე ადრეც მithქვამს და ახლაც ვიმეორებ, რომ თუ არ მოხდება 2003-დან პროფესორად უფრო კონკრეტულად 5 წლიდან დაიწყო, მაგრამ 3 წლიდან დაიწყეს საფუძვლის შემზადება, ვთქვათ ასე 2005-დან 12 წლამდე თუ არ მოხდება აი იმ სააკაშვილ ლომაიას განათლების სისტემის როგორც პოლიტიკური და ასევე სამართლებრივი შეფასება, ანუ რა მოხდა, რა დანაშაულები ხდებოდა, რა განხორციელდა იმ პერიოდში და თუ არ მოხდა სწორად შეფასება და სამართლებრივი დასკვნების გამოტანა და პოლიტიკური დასკვნების გამოტანაც, ანუ წარმოუდგენელია ახალ რეფორმაზე ზოგადად საუბარი.
და თუ არ ჩამოცილდნენ აი ამ რეფორმის პროცესს, დღეს არსებული რეფორმის პროცესის ის პირები, რომლებმაც იმ პერიოდში ძალიან ცუდი როლი შეასრულეს, კი არა და ყველაფერი გააკეთეს, რომ საქართველოს განათლების სისტემა მიწასთან გასწორებულიყო, მე პირდაპირ ვამბობ ამას, მიწასთან გასწორებულიყო. თუ ეს პირები არ ჩამოშორდებიან რეფორმის საკვანძო ბერკეტებს დღევანდელ პირობებში, ფიქრობთ, რომ კიდევ არიან, ხო, ეს ხალხი? კი არ ვფიქრობ, ფაქტების სახეზეა, სახელები და გვარები არსად არ წასულა, იგივე სახელები და გვარები აქვთ და ის ადამიანები, რომლებმაც სასწავლო პროგრამებიდან, საქართველოს ისტორიის სახელმძღვანელოებიდან გააქრეს ის ნამდვილი ისტორია, რაც საქართველოს და ქართულ ენასა და ლიტერატურას უწოდებდნენ, რაც არქაულს და რაც გოიმობად თვლიდნენ და იაკობ გოგებაშვილის დედაენა ჩაანაცვლეს, რაც წარმოუდგენელი სახელმძღვანელოებით პირველ ხო, აი ეს ხალხი დღესაც არის იქ სისტემაში. ხო, მიზანმიმართულად რა თქმა უნდა, რომ ეს ხო, იმიტომ რომ მე თულა დავხვი. ეს ჯენზითაობა რაც უნდათ. აი ეს პროევროპული ხაზი, რომელიც არის და რომელიც დგას ახლა მიტინგებზე წელიწადზე მეტია და ეს უკვე მეორე პრობლემა არის. ანუ ალბათ ყველა მიცის ამ ადამიანების სახელები და გვარები, რომლებიც უნივერსიტეტებში, სკოლებში ბავშვებს მთელი ამ გასული პერიოდის მანძილზე მოუწოდებდნენ მოლოტოვის კოქტეილების სროლისკენ მოსწავლეებს, სტუდენტებს, პირდაპირ ლექციებს უტარებდნენ უნივერსიტეტებში, ახლა ეს დასამალი არ არის. აი ამ ადამიანებს დღესაც ეძლევათ საშუალება თავისი პროფესიული ბრწყადებში დაწინაურების და ისევ ეს ადამიანები არიან განათლების სისტემაში, ისევ ეს ადამიანები წარმოადგენენ და პირდაპირ ვერანაირი რეფორმა ვერ გაკეთდება და ვერ განხორციელდება იმ ადამიანების ხელით, რომლებმაც საქართველოში განათლების სისტემა მოკლეს. და მთელი ამ პერიოდის მანძილზე საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ აპირებდნენ სკოლის მოსწავლეებს და სტუდენტობას. მათ ეუბნებოდნენ, რომ ეს მოლოტოვის კოქტეილის სროლი ეს არის გმირობა, დროშების ფრიალი და უაზრო თხეტიალი აღმადაღმა ეს არის პატრიოტიზმი, თქვათ ვიღაცისთვის წინააღმდეგობის გაწავა ეს არის გმირობა და ანუ ერთ სიტყვით აი ხო და მე დღემდე მიყვეს რომ კი ასე უარყოფითი მუხტებით მუხტავდნენ სწავლისკენ არ მოუწევს. რა თქმა უნდა მედიას უდიდეს როლს თამაშობს, აბა ეხლა ისე ვის წარმოუდგენია საჯაროდ შეიძლება ერთმა ლექტორმა რაღაც ანტისახელმწიფოებრივი ლექცია ჩაგიტაროს ან მასწავლებელს, მაგრამ ეს თუ მედიას საშუალებმა არ აიტაცეს და ანუ მედიას ლომის წილი პროპაგანდა არ განახორციელეს ანტისახელმწიფოებრივი გამორიცხულია, ხო? ხო, სხვანაირად, ხო. მაგრამ მე კიდევ ერთხელ უბრუნდები იმ თემას, რომ აუცილებელია პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასება იმ პერიოდის განათლების სისტემის დეგრადაციისა, რაც განხორციელდა ლომაიას და სააკაშვილის პერიოდში. და უნდა ჩამოშორდნენ ის ადამიანები განათლების სისტემის რეფორმირების პროცესს, დღესაც რომ მიირტვიან და დღესაც რომ პოზიციებს იმაგრებენ და საკმაოდ სუყე პოზიციებზე და საკვანძო პოზიციებზე მიიწევენ და სხვათა შორის იმკვიდრებენ თავს. აი ამ ეს სუბიექტები უნდა ჩამოშორდნენ განათლების სისტემის რეფორმირების პროცესს. დაუშვებელია ხა მე და თქვენ თუ ბოროტებას გავაკეთებთ, ხო? ანუ ბოროტის თესლისგან სიკეთე ვერ აყვავილდება. ვერ დაავალებ იმ ადამიანს სიკეთე გააკეთე განათლების რეფორმის რაღაცა სასიკეთო გამოძერწე, რომელმაც ის განათლების სისტემა დღეს მიიყვანა ამ პროცესამდე, რომ სკოლებში მაინც აი რა პრობლემა არის, მაინც აი რა. სკოლებში მე რასაც უყურებ, მე სკოლასთან ახლა ისეთ შეხება არ მაქვს, მაგრამ მე რასაც უყურებ იგივე შვილების, ხო? რა თქმა უნდა, ნუ აბსოლუტურად წარმოდგენა არ აქვს საქართველოს ისტორიაზე. ნუ იცი ამ მხოლოდ ერთი მეფე დავით აღმაშენებელი, ნუ ერთი როგორც თბილისის დამაარსებელი ის და ანუ ძირითადად აი ამ სკოლის მოსწავლეებისთვის მე ესეც შთაბეჭდილება მრჩება, რომ საქართველოს წელთაღრიცხვა 2003 წლიდან იწყება. ალბათ აი ასეთი ხო, ანუ ასეთი დეგრადირებულს არ ვიტყვევ, შეცდენილი, შეცდომილი. წიგნები რა თქმა უნდა ეხლა სახელმძღვანელოების ისტორიის და ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელოების ეხლა წარმოვიდგინეთ თქვენ,
რომ გაგვიქრობენ მე-20 საუკუნის ღირსშესანიშნავი და იყო კიდევაც მთელი ამ პერიოდის მანძილზე ანტი-რეკლამა მიდიოდა მე-20 საუკუნის ქართველი პოეტების წინააღმდეგ. თქვენ გახსოვთ უამრავი გამოსვლა რომ ბოდიში თქვენთან და აი ამ ლიტერატურას მთელი მე-19 საუკუნის და მე-20 საუკუნის ლიტერატურას ეს ეგრეთ წოდებული ბჭყალებში ეს დეგრადირებული აი თვითგამოცხადებული ეს პროფესორები და სააკაშვილი ლომაიას აი ეს აღზრდილი თუ ჩამოყალიბებული თუ აი ეს ადამიანები პროფესორები თუ ეს სკოლის ისინი უწოდებდნენ გოიმობას ხო და დღეს და გოიმობა ეს ხო დღეს ხათაშორის ცოტა შეცვლილია ეს ვითარება უბრალოდ ბავშვებს უფრო მეტი გასახანი ჭირდება და უფრო სახელმძღვანელობის კუთხით უნდა აღდგეს სკოლებში სწავლება საქართველოს ისტორიისა, იმ ისტორიისა, რომელიც არის ნამდვილი ისტორია, რომელიც ასწავლის საქართველოს ისტორიას აი ყველა ნიუანს ჩვენ მე პირადად კომუნისტების პერიოდში მომიწია სკოლაში სწავლა და 93 წელს დავამთავრე სკოლა, მაგრამ მიუხედავად იმისა იმ პერიოდის სახელმძღვანელოებში მერვე მე-9, მე-10, მე-11 კლასის ისტორიის სახელმძღვანელოებში უფრო პატრიოტული რა თქმა უნდა იქ ყველა სამეფოსამთავრო ნიუანსები იყო აღწერილი ქართული ისტორიის წიგნებში არა და თქვენ რომ მონები ვიყავით ჩვენ მონები ხო და ასევე ქართული ენისა და ლიტერატურის სახელმძღვანელოებში ეს იყო სრულფასოვანი სწავლება ალბათ არ დარჩენილა მე-19 მე-20 საუკუნის პოეტი ან მწერალი ქართული საზოგადო მოღვაწე რომლის ნაწარმოებები ერთი კი არა მრავალი სრულფასოვნად არ ქონოდა შესწავლილი იმ პერიოდის სკოლაში. ხო, არა, ეს პრუსულ-გერმანული სისტემა რაც იყო. ხო, აი პრუსულ-გერმანულ სისტემას რაც შეეხება, ეს არის ფუნდამენტური და ეს იყო მაშინ საბჭოთა სისტემაც, რომელიც მეფის რუსეთთან და მათ კიდევ შემოიღეს ბისმარკის პრუსულ-გერმანული განათლების სისტემა. ეს იყო ის რომ ზოგადი განათლება უნდა მიეცათ ყოველმხრივი ადამიანებისთვის და შემდგომში უკვე მათ უნდა ერჩიათ. რა თქმა უნდა, ეხლა დღეს ეს დღევანდელს ვერ შევად, აი არ არსებობს ალბათ დედამიწის ზურგზე რომელიმე ქვეყანა, რომელსაც ჩვენი განათლების სისტემა, ანუ ლომაია სააკაშვილის მიერ ჭყალებში რეფორმირებული, რომ შევადარო და ვთქვა, რომ აი ამ ქვეყნის სისტემის ყველა ქვეყანას თავისი უნიკალური სისტემა განათლებისა, ყველა ქვეყანა ზრუნავს თავისი მომავალი თაობის განათლებულად აღზრდაზე. ნუ ერთადერთი ვართ ალბათ ჩვენ გამონაკლისი რასაც შედარებებს რომ ვაკეთებთ რომ ჩვენ სახელმწიფოში აი ლომაია სააკაშვილის პერიოდში თქვენ გაგიკვირდება თათია და მაშინ ცდილობდნენ ეს ცნობილი ფაქტია რომ ქართული ენის როგორც ასეთის გაქრობის და ინგლისური ენის სახელმწიფო ალბათ გახსოვთ ეს პროცესები უნივერსიტეტებში მიდიოდა ამაზე მუშაობა საპილოტო პროგრამას ახორციელებდნენ რომ ქართული ენა როგორც ეს იყო მკვდარი ენათა ჯგუფს მიეკუთვნებოდა და ეს ეგრეთ წოდებულ დღეს რომ ყველა დროშას აფრიალებს და სიტყვა სამშობლოს ამბობენ, სიტყვა სამშობლოს ხსენებაც კი ალბათ გახსოვთ თქვენ იმ პერიოდში ეს იყო რაღაცა სიმდაბლის და ხო, სიმდაბლის და რაღაც გოიმობის და ქაჯობის გამოვლინება პირდაპირ მნიშვნელობით აი ამას გვეუბნეოდნენ ლომაი და სამწუხარო ის არის რომ დღეს ის ხალხი რომელიც აი ამ ყველაფერში უწყობდა ხეს სააკაშვილს და ლომაიას და იყვნენ მათი ხელდასხმით ამ სისტემის მმართველობით რგოლებში დღესაც ისევ ის ხალხი არიან განათლების სისტემაში და დღეს ისევ იმ ხალხის ხელით ბჭყალებში სურთ განახორციელონ განათლების სისტემის რეფორმა რაც გამორიცხულია წარმოუდგენელი ადამიანები რომლებიც მათ ანგრიეს განათლების სისტემა გამორიცხულია ეხლა შეიცვლები შინაგანად ადამიანი როცა ხო და გამორიცხულია რომ ის ადამიანი იმიტომ რომ ერთი კიდევ რა როდესაც ჩვენ ვამბობთ ბატონ ბიძინაშვილის უდიდეს ქველმოქმედებაზე და პატრიოტებზე ამ ჩვენი ქვეყნის მიმართ უნდა კიდევ ერთხელ გავიმეორო რომ ბატონ ბიძინას 2003-დან 12 წლამდე 11 წლამდე უფრო სწორედ განათლების სისტემისთვის მილიონობით ლარის ინვესტიცია განხორციელებული იმ პერიოდის სააკაშვილ-ლომაიას პერიოდში უნდოდა ადამიანს რომ განათლების სისტემის რეფორმირება მოხდარიყო მაგრამ საკითხავია მართლა სად წავიდა ბატონ ბიძინა-ივანიშვილის მიერ ქველმოქმედებით გამოყოფილი იმ პერიოდის თანხები და მიითვისეს ეს თუ არა ეს გამოიკვლია სახელმწიფომ ეჭვი არსებობს რომ მიითვისეს
ასე საუბრობენ და ის პირები, რომლებიც იმ პერიოდში სხვადასხვა აი ასეთ მავნებლობას ჩადიოდნენ, დღესაც არიან განათლების სისტემაში და დაინტერესდეს ბოლოს და ბოლოს სახელმწიფო ბატონო მეძინამ ის თანხები სახელმწიფო საჩუქა რა მნიშვნელობა ქონდა ვინ იყო მაშინ სახელმწიფო საჩუქა რომ განეხორციელებინა სისტემის რეფორმაგან სად წავიდა ეს თანხები და იმ თანხების მითვისებაში აქვს თუ არა როლი ანუ გარკვეული ქმედებები განხორციელებული დღეს განათლების სისტემის სხვადასხვა რგოლებში ბოდიში თქვენთან და ჩაბუდებულ ტროას ცხენებს. გამოიკვლიოს სახელმწიფომ საბოლოო ჯამში და დაადგინოს მართლა ვინ არიან ეს ადამიანები, იმიტომ რომ რამდენჯერად სახელმწიფომ დღევანდელმა ხელისუფლებამ დაანუსა თან ძალიან კარგი, ემით რა ქვია, განათლების სისტემის რეფორმირება რაღაცნაირად შეფერხებულია, რაღაცნაირად ვერ მიდის და მიზეზი რა არის? ის არის რომ იმ ხალხის ხელით ვერ განხორციელდება განათლების რეფორმა, ვინც უნდა ორი უნივერსიტეტის გაერთიანება ეს იყო ჯავახი. არა ეს უკვე ტექნიკური პროცესებია და ამას მე მგონი ხელისუფლება კიდევ ერთხელ გადახედავს. კიდევ რა არის ისეთ აქ მეორე საფუძველია, როდესაც რეაბილიტაცია თქვათ ხო სკოლების რეაბილიტაცია ძალიან კარგია. ანუ რა თქმა უნდა ეს ტექნიკური სტანდარტთან შესაბამისობაში მოყვანა სკოლების და იქ რა თქმა უნდა ეს არის ძალიან მაგარია და ძალიან კარგია ხელისუფლება რომ ახორციელებს რომ სკოლა საბოლოო ჯამში დაემსგავსოს თანამედროვე დაწესებულებას და იქ სკოლის მოსწავლეს შეეძლოს თანამედროვე გარემოში მიიღოს განათლება, მაგრამ იმ მეორე პრობლემა არსებობს. უნდა მისცეს ის ახლად დაშენებულ, ახლად გარემონტებულ სკოლის კედლებში ის განათლება, თუ არ გვექნება შესაბამისი სასწავლო პროგრამები, თუ არ გვეყოლება შესაბამისი პროფესიონალიზმით აღჭურვილი და პროფესიონალი პედაგოგები, რომლებიც ისა ბავშვებს, სკოლის მოსწავლეებს ჭეშმარიტ ქართულ ენასა და ლიტერატურას ასწავლიან საქართველოს ისტორიის გათამზადება იმას რას ფიქრობთ? აი ამ შემთხვევასთან მე ვერაფ, მაგრამ წლების მანძილზე ჯერ მაშინ, როდესაც გააუქმა სააკაშვილმა და მომავალ პერიოდში, როცა გააუქმდა ეს პედაგოგიური ინსტიტუტები, რომლებიც სპეციალურად უშვებდნენ უნივერსიტეტების და ასე შემდეგ პედაგოგებს, იმის შემდგომ უკვე დღეს არის რაღაცა გადამზადების კურსები მთელი წლების მანძილზე იყო და სხვა სპეციალობის ადამიანებს შეეძლოთ მათი სურვილის მიხედვით თუ გაიგდნენ რაღაც გარკვეულ გადამზადებას პედაგოგები გამხდარიყვნენ, მაგრამ არ მწამს რა ასეთი პედაგოგების. აი პირდაპირ ვაცხადებ, იურისტი კაცი ვარ და როდესაც სკოლის პედაგოგად წოდებულს, ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი, როდესაც არის სკოლის ან ისტორიის პედაგოგი და მე უფრო მეტი ცოდნა მაქვს ისტორიაზე და ქართულ ენასა და ლიტერატურაზე იურისტ ადამიანს უკვე ეჭმეპარება თუ განვაზოგადებთ რა მდგომარეობაში შეიძლება იყოს მე ყველაზე არ ვამბობ, მაგრამ არის რომ აქ ხო და აქ უკვე არის საუბარი იმაზე რომ რამდენად პროფესიონალები არიან ან იმ პედაგოგებს რას თხოვდნენ როდესაც ქართულ ენისა და ლიტერატურის ადრე წარსულში ან ისტორიის პედაგოგებად მიიღეს, ანუ თხოვდნენ თუ არა ფუნდამენტურ ცოდნას საქართველოს ისტორიაში, საქართველოს ლიტერატურაში, ენაში და შემდეგ. აი ენა გახსოვთ თქვენ გამოვიდა ერთ-ერთი და ქართული ენის სწავლება, ენა და ლიტერატურა ხომ იყო, ანუ გრამატიკის სწავლება, ანუ მთელი ის მიუძღვნეს, რა ქვია, ანტირეკლამა მიუძღვნეს, რომ თურმე რთული ყოფილა ქართული გრამატიკის სწავლა, ჩვენ ესე უდიდეს ქართულს აც გარდაცვლა აკაკი შაინძეს, ესე იგი ტყუილად უწავლია, ხელა შრომა ჩადო ქართული ენის განვითარების და კი და ვიღაცა გამოდის ერთ-ერთი ჩინოვნიკი და ამბობს რომ ქართული ენის სწავლება ეს ბავშვებს უძნელდებათ, აქედან გამომდინარე უნდა ამოიღოთ სკოლების პროგრამიდან და ძალიან ისეთი ჭყალებში ლაითი ფორმით უნდა ანუ ეს იყო თუ არა პირდაპირ მიმართული, იმიტომ რომ ქართულ ენას გამიტომ თქვენს ისმენთ ხო დღეს რა დღეშია იგივე ჭყალებში ქართული ენაში მარტო ბარბარიზმი კი არა ინგლისური ძალიან შემოვიდა და ინგლისურად ლაპარაკობს აი ეს თაობა აი ინტერვიუებს რო იღებენ ხოლმე ხშირად ვაკვირდები ბატონო ალექსანდრე რომ იყენებენ ინგლისურ სიტყვებს და რა ვიცი პრობლემა იყო რომ რუსულ სიტყვებს რატო იყენებდნენო და მონახო არ ვარო და ეხაც იგივე ხო არ არის და იგივე მონურ მდგომარეობაში ოღონდ ევროპის მონურ მდგომარეობაში ხო არ გადავდივართ
არ ამგონია ვინმე მონომდგომარეობაში ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში მთავრობის განცხადებული და ხელისუფლების განცხადებული, იმიტომ რომ რომელიმე ქვეყნის ან სახელმწიფოს ან კავშირის ან გაერთიანების მონომდგომარეობაში იყოს, მე ვამბობ დღევანდელ ხელისუფლებას, ხო, მაგრამ თუ ჩვენ დავაკვირდებით, ხო, თუ ჩვენ დავაკვირდებით თვითონ აღზრდის პროცესს, სასკოლო აღზრდის პროცესს, აი პირდაპირ ვამბობ, რომ ანუ მართლა განგაშის ზარები ეხლა კი არა ჯერ კიდევ 2012 წელს რომ შეიცვალა ხელისუფლება, მაშინვე იყო ასატეხი და იმ პერიოდიდან უნდა დაწყებულიყო, უნდა დაწყებულიყო სასკოლო და საუნივერსიტეტო რეფორმები განათლების სისტემაში. მაგრამ ახლაც არ არის გვიან. იმიტომ რომ იცით როგორ არის, აი რაღაცა პატრიოტიზმზე, აი დღეს როგორ არის, აი პატრიოტიზმად მაგალითად ეს ახალგაზრდა თაობა მაგალითად თulis იმას თუ რაღაცა პერფორმანს თუ გააკეთებ დროშას თუ აფრიალებ ხეზე თუ შემოიხვალ ტუფლებზე თუ დაიხატებ საქართველოს დროშას, მაისურზე თუ რაღაც სტიკერს ამოიბეჭდავ, რაღაცა სიტყვებს ფრაზებად ამოჭრეს სიტყვებს თუ რამდენადაც გასაკვირი არ უნდა იყოს ზოგიერთი პედაგოგი ამ ხრივ კრიტიკას ვერ უძლებს რა. იგივე მდგომარეობა თუ არა და მაშინ ჩემს სიტყვებზე პასუხისმგებელი ვარ მთელ საქართველოს სკოლებში, მაშინ პედაგოგთა რაღაც გარკვეული კონკურსის სახით ჩაატარონ, ან გამოცდა ჩაატარონ რაღაცა მსგავსი იმ სპეციალობებში, რა სპეციალობებში ეს პედაგოგები არიან და ახორციელებენ და თვითონ დაინახავენ თვალნათლივ უამრავ ნიჭიერ, კარგ მართლა ესეთ პედაგოგს ჩემგან დის პატივისცემა, მაგრამ მათ გვერდით ყავთ ჭალებში პედაგოგები წოდებულები, რომლებმაც ის საგანი ბოლომდე ისე არ იციან, როგორც უნდა იცოდნენ. ან პროფესიონალები არ არიან იმ საგნის ოდნაში და აქედან გამომდინარე გადამზადებაც საჭიროა, ახალი კადრების, იმიტომ სპეციალური უნივერსიტეტების და დაწესებულებების შექმნა არის საჭირო მისთვის, რომ გარკვეული ამ ხრივ პედაგოგები და სკოლის მასწავლებლები ასევე მოამზადონ და გარკვეული აი ინსტიტუტებში როგორი მდგომარეობა ბატონო ალექსანდრე, ხა ეს ბავშვები მოდიან, მერე თქვათ ისეთი ცოდნით არ მოდიან, როგორიც საჭიროა, მერე ამათი დაწევა პროგრამაზე, აი როგორ ხდება? ჩვენთან ძირითადად ეხლა სხვა სპეციალობით მე არ ვიცი ეხლა სხვა ფაკულტეტებზე როგორ არის, მაგრამ სამართლის ფაკულტეტზე ასე თუ ისე მაინც ძირითადად კანონმდებლობაზე გვაქვს ხოლმე საუბარი, ძირითადად და აი აქ უფრო ნაკლებად ჩანს მათი. აი რამდენად აქვს ანალიტიკური აზროვნება? აი ეგ უკვე მეორე აი ეგ მაინტერესებს, აი რამდენად. იმიტომ რომ ძალიან ხელოვნური, აი ყველაფერი არის დამოკიდებული ChatGPT-ებზე არის დამოკიდებული რაღაცა, აი ესეც უკვე ხო ხელოვნურ ინტელექტზე და ნებისმიერ შემთხვევაში, ანუ თაობას წინიდან კი არ აქვს რაიმე სახის ინფორმაცია, ძირითადად აქვს ინტერნეტიდან, ძირითადად ეს განაცუდი კი არის, ძალიან მაგარი, ძალიან კარგია, მაგრამ რაღაცნაირად ჯერ საფუძველი უნდა მისცე წიგნიერებით და შემდგომში ამ წიგნიერებაზე უნდა დააფუძნო და რა თქმა უნდა, აბა პირდაპირ თუ ის საფუძველი არ აქვს. ხო. ეხლა სულ პასუხს ეტყვის თუ უარყოფით პასუხს ის ხელოვნური ინტელექტი, რაღაცა ცოდნა საფუძველი თუ არ აქვს, საიდან უნდა მიხვდეს, ანუ ბრმად უნდა ანუ ბრმად ენდობიან. ხო და ბრმად რო ენდობიან, იმ ხელოვნური მთელი გამოცდებია ჩატარებული, რომ ერთი და იგივე კითხვა სხვადასხვა დღეს, ერთი და იგივე საათზე რომ დაუსვა, სხვადასხვა პასუხს გაძლევს და ხო და აქედან გამომდინარე, ესე ბრმად მინდობა უნდა გადაამოწმო, უნდა წყაროები მოსთხოვ და ამ შემდეგ და ანუ თუ ცოდნა არ აქვს ძირითადი რა წყაროებს მოსთხოვ, როგორ გადაამოწმებ. აქედან გამომდინარე, ანუ სკოლის რეფორმა ეს არის უპირველესი და ასევე მეცნიერებასთან დაკავშირებითაც ამ რეფორმის განხორციელება არის საჭირო. არ შეიძლება ახლა 35, 38, 45 სტატია მაქვს და ესეთი ამას უთვლიდნენ ნაყოფიერ სამეცნიერო საქმიანობა. ნუ გამორიცხულია რა 45 სტატია წელიწადში, თითო სტატიას ერთი თუ ორი თვე მაინც უნდა თუ ეს არ არის ამ პლაგიატით ან ChatGPT რაღაცით დაწერილი, ხო? იმას უნდა ფიქრი, აზროვნება, ლიტერატურის მოძიება, იმის დამუშავება, მთელი პროცესია. და ეს არ შეიძლება, ხო, არ ვიცი ახლა რას იყენებენ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს არის გამორიცხული, ანუ ახლა ვაკითხულობ რა ენაზეა დაწერილი ან ყველაფერს მიხვდები რა ადამიანი და არ შეიძლება ასეთი გაპიარებული ყველგან პრობლემა მე თქვენ სწორად აღნიშნეთ რა სააკაშვილის პერიოდში ეს ნამდვილი ხალხი ხომ ჩარიცხეს ხელოვნების დარგში გახსოვთ თქვენ თეატრები და ისე რა ტელევიზია ყველა სფეროდან გაყარეს და თუ ყველაზე მეტად განათლების სისტემას შეეხო ეს
იმიტომ რომ განათლების სისტემა ეს ფუნდამენტია და სხვა სფეროებსაც რა თქმა უნდა ეს ყველა სფეროს მოიცავს განათლების სისტემა და განათლების სისტემაში თვით გამოცხადებული თვითონ ამათ მიერ ხელისუფლებების მიერ ამ სააკაშვილის ხელისუფლების მიერ შექმნილი ეგრეთ წოდებული ხელოვანები, ინტელექტუალები ბოდიში თქვენთან და პირდაპირ 1000 სიგიჟეს ლაპარაკობდნენ ტელევიზიების საშუალებით და ნუ ეს რაღაცა აღქმებით ანუ ესე იგი წარმოიდგინე მე რასაც აღუქვა სწორად ის უნდა გავახცელო საზოგადოებაზე და შემდგომში ამას უნდა მთელი რესურსი უნდა დავახარჯო რომ ის რაღაცა მობოდილი დავაჯერო და ეს სიმართლედ გავასახო და ამის სპეციალურად შექმნილი თქვენ თუ დააკვირდებით ახლა გამოდიან იქ ვიღაცა ექსპერტები, ვიღაც ინტელექტუალები, ვიღაც ვითომ როდესმე გაგიგიათ რომ ჭყალებში ხო მაგრამ როდესმე გაგიგიათ რომ საერთაშორისო ვითარებაზე საუბრობენ ჭყალებში ეგრეთ წოდებული ექსპერტები და საუბრობენ როგორ ჭრილში იცით საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე კი არ საუბრობენ არამედ სხვა ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და ჭრილში განიხილავენ რომელიღაც ქვეყნისში მომხდარ კონფლიქტს აი მე რა ჩემს სახელმწიფოს რა ან დადებითი ან უარყოფითი ამას საერთოდ არ ამბობენ და ამდროულად ვითომ ეს ქართული საქმის განმახო და კეთება რამდენად საჭიროა ისე ზოგადად ჩვენელი პატარა ქვეყნებისთვის რომ ბავშვები აღიზარდონ პატრიოტებად როგორ არ არის საჭირო ჩვენ ახლა აი როგორ ვთქვათ რა მართლა ისეთ საფრთხის წინაშე ვდგავართ ხო საფრთხის წინაშე იმიტომ რომ ნუ ეს ეგზისტენციალური საფრთხე რო იტყვიან აი ჩვენთან არის იმიტომ რომ ჩვენ თუ აი ეს მოგონილი და რაღაცა ეს რაღაცა დროშების ფრიალის პატრიოტიზმი კი არა თუ სწავლით არ აი ცოდნით არ განვიტკიცეს ეს ჩვენი სამშობლოს სნება ეს პატრიოტიზმის სნება აი ეს დაკარგულია როგორ ფიქრობთ რასაც უყურებს სხვა აი როგორ არის მე როგორც ვატყობ ნუ სკოლებს გააჩინა და პედაგოგებს გააჩინა თამათუნის სკოლაში იმიტომ რომ აი რაიონის სკოლებს მაგალითად უფრო მეტი დარჩა ისევ ის ძველი აი ის ცოდნის ის წყარო რომელთაც ბავშვები ცოდნას იღებენ უფრო მეტი აქვს ალბათ იმიტომ რომ თუ რომ ვაკვირდები უფრო მეტი ცოდნა აქვს მაგალითად საქართველოს ისტორიაზეც ქართულ ენასა და ლიტერატურაზეც და არა მხოლოდ საქართველოს ისტორიაზე სოფლიო ისტორიაზე ზოგადად სოფლიო ისტორიაზე და სოფლიო ლიტერატურაზეც უფრო მეტი ცნო უფრო მეტად ნაკითხები არიან არ ვიცი ეს რას დავაბრალო მაგრამ ასე ჩანს რაიონებში ეგრეა ხო რაიონებში ნუ ეხლა მე სტუდენტებიდან გამომდინარე ვამბობ იქ იმიტომ რომ უფრო მეტი ალბათ იქ უფრო დიდი ყურადღება ექცევა ან პირიქით სააკაშვილის და ლომაიანის პერიოდში არ ექცეოდა იმ სკოლებს უფრო ესეთი ყურადღება რომ იქაც გაენადგურებინათ ეს სკოლის პედაგოგების ეს კორპუსი რომლებიც აი ამ და მემკვიდრეობით გადასცეს ახლა იმ ხალხმა და აქ რაც მოხდა თბილისში ჩვენ ყველას გვახსოვს ხო ერთი ხმის მოქნევით აბსოლუტურად ყველა დატოვეს გარეთ და მე ხო და ეს ვითარება არის დაუცლებლად მოუწოდებდი ხელისუფლებას რომ ეს რეფორმირება ჯერ პირველ რიგში უნდა მოახდინოს აუცილებელია თქვენ გახსოვთ თეატრი ლუკიანის კომისია რომლებიც შეიქმნა უამრავ საქმეზე იქნა და მე დღეს მაგალითად მე კითხვა მაქვს ასეთი რატომ არ აქვს სამშობლოს ღალატისთვის და ტერიტორიების დაკარგვისთვის ნუ სამშობლოს ღალატისნება არ არის სახელმწიფოს წინააღმდეგ და დღევა აი იმ დროინდან ხელისუფლებას ანუ იგივე სააკაშვილის და მის გუნდს წაყენებული დღემდე პროკურატურის მიერ ბრალი იმიტომ რომ თეატრი ლუკიანის კომისიამ პირდაპირ დადო დასკვნა რომ იმ პერიოდში ამ ხალხმა უღალატეს ქვეყანას მიატოვეს დაჭრილი დახოცილი ჯარისკაცები ბრძოლის ველზე გამოიქცნენ იქიდან მოსახლეობა მიატოვეს აი ამ ყველაფრისთვის იმ კომისიამაც ეს დასკვნა დადო რატომ არ აქვს პასუხი და მეორეც კომისიაზე მიწვეული ყავდათ რამოდენიმე პროფესორი რომელმაც აღწერა იმ პერიოდის განათლების სისტემა ანუ როგორ ხდებოდა ჭყალებში ეგრეთ წოდებული ჩარეცხვა უკანონო და ხო აი რატომ არ ხდება იმის რეაგირება დღემდე ვერ მივხვდი და ერთ ხო და მეორეც კიდევ იცით როგორ არის აუცილებლად უნდა მოხდეს ის ყველაფერი კარგი მაგრამ განათლების სისტემას მაინც ჩვენ უნდა განათლების სისტემაზე უნდა ავიღოთ აქცენტი იმიტომ რომ ხვალინდელი დღე და მომავალი ამ ქვეყნისა აუცილებლად იქნება დამოკიდებული დღევანდელი განათლების სისტემა როგორი იქნება რა თქმა უნდა
ისინი ხო წარმოგიდგენიათ და ესენი მოვლენ მერე ხელისუფლებაში. რომ მოვიდეს ხელისუფლებაში ის აი ესეთი მენტალობით აღზრდილი ახალგაზრდა, რომელსაც მოლოტოვის კოქტეილის სროლა და პოლიციელის დაწვა ან რაღაცა ესეთი გადაწვა თბილისისა, ეს არის გმირობა და ეს არის პატრიოტიზმი. აი ესეთი მენტალობის ადამიანი. ხო შეიწყალა ზურაბიშვილმა. შეწყალებაზე არ მაქვს საუბარი, ზოგადად ეს რო განვაზოგადოთ. რომანტიზება მოხდა. ხო, რომანტიზება მოხდა, ხო? და ხომ წარმოგიდგენიათ ასეთი მენტალობით აღზრდილი ადამიანი მოვიდეს, ხო? აი ესეთი ჭყალებში ცრუ გმირები მოვიდნენ ხვალ. და დღესვია საშუალო განათლების სისტემის რომ აი ასეთებად არ გაიზარდნონ, სულ გმირებად არ, სულ პატრიოტებად არ გაიზარდნონ, სულ ავიც მამულიშვილებად ჭყალებში არ გაიზარდნონ და ისწავლონ ნამდვილი პატრიოტიზმი რა არის, ნამდვილი სამშობლო რა არის და ამას სჭირდება ფუნდამენტური ცოდნა, ფუნდამენტური ლიტერატურა და სახელმძღვანელოები როგორც ისტორიის, ასევე ქართული ენისა და ლიტერატურის და არა ისეთი დღეს ლომაია სააკაშვილის პერიოდის გადმოყვანილი როგორ აბსოლუტური მარაზმი. კომისია უნდა შეიქმნას რა. და მე ვამბობ, რა აუცილებლად უნდა შეიქმნას კომისია და მოხდეს პოლიტიკური და სამართლებრივი შეფასება 2003-დან 12 წლამდე განათლების სისტემის აი იმ პერიოდში რაც ხდებოდა დაწყებული ფულების და იმ ძარცვით და იმ თანხების ძარცვით, რომელიც განათლების სისტემას ხმარდებოდა, უნდა მოხმარებოდა უпростоრად და არ მოხმარდა, დამთავრებული აი იმ მიზანმიმართული აი ამ დივერსიით განათლების სისტემა, რომელიც იმ პერიოდში და იმ წლებში ხდებოდა. იმიტომ რომ დღეს ის ხალხი, რომელიც აი ამ ბოროტებას ჩადიოდა, ხო? დღესაც არიან საკვანძო პოზიციებზე და დღესაც იგივე ბოროტებას ჩადიან. თქვენ რა გონიათ ახლა ხმამაღლა და ისე რომ მაშინდელივით ესე შემართული და ხმის ქნევით რომ არაკეთებენ, კულუარებში ვერ და არაკეთებენ. გადახედეთ სისტემას და დაინახავთ ახლა ყველა შეისწავლეთ ბექგრაუნდი ამ ადამიანების, ვინც საიდან მოდის, ვის რა პროცესია და კიდევ ერთხი. ეხლა დაიწყო ხელისუფლება ძალიან მაგარია სხვათა შორის თუ ეს ეგრეთ წოდებული აგენტების პასუხისგებაში მიცემა სხვა ქვეყნის მე მაინტერესებს ახლა ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა რომ აი სააკაშვილი ლომაიას პერიოდში ადამიანზე რო იტყუდი ეს განათლება და აუ ეს ესეთია ის ესეთია ან უარყოფით კონტექსტში რო განიხილავდა ეს იცი რა პასუხი იყო ასეთი ჯოეკ ამერიკის საელჩოს მიერ არის იქ რაღაცა რეკომენდირებული ის სხვა ქვეყნის საელჩოს ეს იმ ქვეყნის საელჩოს დამოუკიდებლად დღეს ისო განათლების სისტემაში ვხედავ და ძალიან მაინტერესებს ახლა უცხო სახელმწიფოების საელჩოების მიერ რეკომენდირებული კადრები, რომლებიც დღემდე იკავებენ პოზიციებს ხო სისტემაში და სახელმწიფო სისტემაში. ანუ ამ ხალხს ხო არა ეს ხალხი ანუ იმ აგენტთა წრეში ანუ არ არის ანუ როგორია ახლა უცხო ქვეყნის საელჩომ რეკომენდაცია მოგცა და განიშნა პირი ან სააკაშვილის პერიოდის ხელისუფლების გულს რომელიღაც საკვანძო პოზიციაზე ხო ანუ ის იმ ქვეყნის ინტერესს არ განახორციელებს თუ ჩვენ ქვეყნის ინტერესზე დაუღამდება და გაუთენდება მაგრამ ნახეთ ის ხალხი დღესაც არის თქო შემორჩენილი და ხელისუფლებას პირდაპირ მოუწოდებ რომ დაინტერესდეს რა ვინ სისტემაში ვინ რა პერიოდში რომელი ქვეყნის თუ საელჩოს რეკომენდაციით იქნა დანიშნული და დღეს რა პოზიცია უკავია კარგ საქმეს აკეთებდა თუ აკეთებს და დღესაც კარგ საქმეს აკეთებდა თუ აი ეს გამოიგოს უბრალოდ და დასკვნა დადოს იმიტომ რომ ასეთი ხალხი ბჭყალებში ეს მავნებლები რა ეს დივერსანტები მართლა განათლებულ ადამიანს მართლა სისტემაში აი მართლა ღირსეულ ადამიანებს დღემდე ცდილობენ რომ გვერდზე გაწიონ და ისევ თავის კლანის გაძლიერებაზე არიან გადართულები. და ეს განათლების სისტემის რეფორმას ხელს არ უწყობს პირიქით. აი ბოლონიის პროცესიც ხო ერთი ამბავი იყო ატეხილი. ბოლონიის პროცესი აქ არის აი კურიოზული ფაქტები ხდება რა. თვითონ ის ქალაქის უმაღლეს სასწავლებელი ბოლონიის ამ პროცესს არ შეუერთდა. იტალიის. ხო ეს იყო გაერთიანება რაღაც საერთო სტანდარტი უნდა ყოფილიყო ტექნიკური მხრივ კარგია. მაგრამ შინაარსობრივი მხრივ შენ განათლების სისტემას, ანუ აი ეროვნულ განათლების სისტემას თუ დაგინგრებს, შენი პირობებით უნდა შეუერთდე, ხო? რაღაცა პირობები ესე ბრმად, ყველა მას შეერთება, არ შეიძლება. ხო და ნუ ეს კიდევ განსახილველი საკითხია და ნუ გარკვეული მე-12 კლასზეც იყო პრობლემა, რომ რატო მე-12 კლასს რატო ხსნიან. ანუ ეს არის ინტეგრაციასთან დაკავშირებით გახსოვთ მაშინ ევროპული სახელმწიფოების ევროკავშირის და ინტეგრაციის პროცესში რომ აღიარება მოხდარიყო წევრი თუ არა წევრი ქვეყნების ანუ საქართველოში რომ დაამთავრებდა ადამიანი აღიარება მოხდარიყო
სხვა ქვეყანაში ჩვენ დიპლომის, მაგრამ რა არის სით? მარტო დიპლომი ხო არ არის, კაცო, თუ ფუნდამენტური ცოდნა ვერ მივეცით ჩვენ სკოლის მოსწავლეებს და სტუდენტ ახალგაზრდობას, ხო? სად უნდა რა უნდა აღიარო? თუ შენ ხო, მაგრამ მაგის რო ჯერა ხალხს, რო ეს ბოლონიის პროცესი მთავარია. თან რა არის სით? შენ ნახოთ განიხილავენ ახლა რეფორმების პროცესში და შეიძლება მოხდეს თვითონ იმ საერთაშორისო ხელშეკრულება და ეს თვითონ იმ წერმა სახელმწიფოებმა გადახედონ, იმიტომ წლები გავიდა იმის მერე და იცვლება სამყარო და ახლა სამყაროს შეცვლასთან ერთად ალბათ რო დადგა ის რომ ეროვნული კანონმდებლობა და ეროვნული ყველა ქვეყანამ თავისი ეროვნული განათლების სისტემას დაუბრუნდეს და ეს არ იყოს რაღაცა კოსმოპოლიტური და რა არის ტექნიკური მიმართულებებით, მაგალითად, ხო, ტექნიკური ფიზიკა, მათემატიკა, ეს საერთაშორისო ამ ხრივ ახლა პირიქით, რაც უფრო მეტი ინტეგრირება მოხდება უცხოეთის სასწავლო დაწესებულებებთან, უმაღლეს სასწავლებლებთან, ფიზიკამ, რა თქმა უნდა, ახლა ეს იმიტომ რომ უდიდესი თვითონ მათ სამეცნიერო სკოლა და შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროპულ სახელმწიფოებს, ჩრდილოეთ და სხვათა შორის სამხრეთ ანუ არის ასეთი სკოლა და აქ რა თქმა უნდა ინტეგრაცია რაღაცნაირად უნდა ტექნიკური მიმართულებით თუ მათემატიკა, ფიზიკა, ქიმია, ბიოლოგია, და ამ შემდეგ, ხო? მაგრამ რაც შეეხება ჰუმანიტარულ მიმართულებებს, ხო, ჯერ ჩვენი უნდა შევინარჩუნოთ ის ქართული ისტორია, ლიტერატურა და ამ შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ როგორც აღნიშნავდნენ გადაშენების პირას მყოფიერი ვართ და თუ ჩვენ ქართულიანი და ლიტერატურა გაძლიერებულად არ ვისწავლეთ და არ ვისწავლეთ და არ შევასწავლეთ და ეს არ ჩავაგონეთ რომ მაშინ ჩვენ ხვალდაზე ანუ არ გვეცოდინება რა ქვეყნის საიდან მოვდივართ რა სახელმწიფო ხო რა ისტორიის მატარებელი ქვეყანა ვართ მართლა უდიდესი სამართლებრივი კულტურის მქონე ქვეყანა 3000 წლოვანი ისტორიის მქონე სახელმწიფოების ისტორიის ქვეყანა ვართ და არ შეიძლება რომ ეს ჰუმანიტარული მიმართულებით ეს არ ვასწავლოთ ჩვენს სკოლის მოსწავლეებს და ამისთვის აუცილებლად გვჭირდება რომ განათლების სისტემაში მოხდეს აი ფუნდამენტური როგორც საკადრო რეფორმა, ანუ კადრებით უნდა აღიჭროს, უნდა ამ ყველაფერს გულდასმით ასწავლიან სკოლის მოსწავლეებს და ასევე რეფორმა უნდა მოხდეს უმაღლეს სასწავლებლების და სკოლების სასწავლო პროგრამებით, ანუ ლიტერატურა, სახელმძღვანელოები, რა ეწერება, ეს არის საინტერესო არის და ეს არის უმნიშვნელოვანესი. გადასარჩი, რო გადავარჩი. ხე ხო წარმოგიდგენიათ 1940 წელს ივან ჯავახიშვილის და სხვა უდიდესი ქართველი ისტორიკოსების რედაქტირებით ქართული ერის ისტორია, ასეც ქართული ისტორია. ანუ წარმოგიდგენიათ თქვენ 1940 უფრო დიდი პატრიოტიზმი რო წერიან ციხში და თავიდან ბოლომდე სამეფო სამთავროები და ეს შემდეგ განხილული, ვიდრე დღევანდელი, აი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიის სიგნებსა და ქართული ენისა და ლიტერატურის სიგნებში. ეს ხო ტრაგედია. ტრაგედია გეთანხმებით, მაგრამ ეს უნდა გამოსწორდება მაინც და ხალხმა ხმა უნდა ამოვიღოთ და მივეხმაროთ ზოგჯერ. რა თქმა უნდა, მიხმარება ჭირდება, მაგრამ სახელმწიფომაც უნდა ბოლოს და ბოლოს გაახილოს თვალები, კაცო, არ შეიძლება ერთი და იგივე ადამიანი თუ იმ წინა მინისტრების პერიოდში არ გაამართლა იმ კადრებმა და იმ კადრების ხელით რეფორმირება ვერ მოხდა. შენი მინისტრობის პერიოდში როგორ გაანათლებს და როგორ გაამართლებს უბრალოდ ის, რომელმაც განათლების სისტემა დაღუპა 2003-დან 12 წლამდე ისევ იმაზე დამოკიდებულება რომ იმას აი იმ ჯგუფს დაავალა რომ მოდი ახლა განათლების სისტემა ეს არის წარმოუდგენელი რა. დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე, ჩვენი დროც ამოიწურა. ორშაბათს 8 საათზე